Potში ბოლო დროს მოსახლეობას ელექტროენერგია შეზღუდვებით მიეწოდება. უამინდობის დროს ხშირია მისი გათიშვის შემთხვევები. მოსახლეობა ამის გამო პროტესტს გამოხატავს. ისინი ამბობენ, რომ მოხმარებული ელექტროენერგიის გადასახადს პირნათლად იხდიან და შესაბამისად ელექტროენერგიის უწყვეტად მიწოდებას მოითხოვენ. Egopro Georgia, რომელიც საზღვარგარეთ უცხოელების კომპანია, ვალდებულები არიან, არა მარტო დისტრიბუციაზე იმუშავონ, არამედ იზრუნონ ყველაფერზე, გადამცემი ხაზები იქნება, აგრეგატები იქნება და ნებაიბოძონ და მოაგვარონ. და ძალიან ცუდი მდგომარეობა ავებია. სინათლე, წყალი, ხან წყალი არა გამოეთიშება, სინათლე გამოეთიშება და ძალიან უკმაყოფილოთ ვართ. აი ძალიან ცუდი დრო დაგვიდგა. მინდა რომ იყოს წესრიგი იგი ქალაქში, ელექტროენერგია იქნება, წყალი იქნება და სხვა კომუნიკალური რამეები, ძალიან მინდა რომ პირობები გქონდეს ყველა ადამიანს ელემენტარული. უნდა გააკეთდეს, რაღაც უკეთესობა უნდა იქნეს. გააკეთებენ ალბათ რა. ხო, ხალხი. არ უნდა იყოს ბოჩი შუკი. ყველგან კი არაა გამორთული, ნახევარ ქუჩებში არაა გამორთული. რატო უნდა იყოს გამორთული? თუ გამორთავს, საერთოდ გამორთონ და იყოს შუკი. ხლად ორი დღე საერთოდ არ იყო, მაგრამ ახლა ორი დღეა ღამე უშვებენ მარტო და ისიც ყმაყოფილი ვარ იმის კიდევ, იმიტომ რაკეთებენ ხომ. ელექტროენერგიის შეზღუდვებით მიწოდებას ზამთრისათვის მოსამზადებელ სარეაბილიტაციო სამუშაოებს უკავშირებს ენერგოპრო ჯორჯიას სერვის ცენტრის მთავარი ინჟინერი. გამორთვები უკავშირდება ძირითადად ზამთრის სეზონის დადგომასთან დაკავშირებულ სამუშაოებს, პროფილაქტიკურ ღონისძიებებს, რომელიც თუ არ ჩატარდა, შეიძლება უფრო დიდი ხნით გამოიწვიოს ამან გამორთვები. დღეის მდგომარეობით გარკვეული ნაწილი კომუნიკაციების ჩატარებულია პროფილაქტიკები მსათარის ზამთრის სეზონისათვის და შეიძლება კიდევ ცოტა ხნით გამოიწვიოს მოხმარებლების გამორთვა პროფილაქტიკურმა სამუშაოებმა. ენერგოპრო ჯორჯიას წარმომადგენლები ამტკიცებენ, რომ ტექნიკური დაზიანებების რისკი მინიმუმამდეა შემცირებული. არადა რამდენიმე დღის წინ ქვესადგურ Poti ორში მომხდარი ტექნიკური დაზიანების გამო ელექტროენერგიის გარეშე იყო დარჩენილი 7773 აბონენტი. ქვის შაქრობა და დაზიანება შეიძლება კარგ ამინშიც მოხდეს, მაგრამ ძირითადად უფრო მეტად გამოწვეულია პროფილაქტიკურ სამუშაოებთან დაკავშირებით. ენერგოპრო ჯორჯიას Potis სერვის ცენტრში ირწმუნებიან, რომ ზამთრისათვის მოსამზადებელი სარეაბილიტაციო სამუშაოები დასასრულს უახლოვდება და ფოთელებს ელექტროენერგიის პრობლემა არ შეაწუხებთ.